შემდეგ ტურში ვერ გადავიდნენ მომდევნო კონკურსანტებიც. ფოკუსებზე გაკეთებამი ხერხება. და რა ფოკუსები გაქვს? მაგას ყველა ერთად ნახოთ. კარგი. აბა თუ მიხვდებით ეს რა არის? ეს არის ჩვეულებრივი ფოკი და ფიცერი. ფოკი და რაღაც პატარა გახრეტილი ფიცერი. კი, როგორც კამარი ისე გავუკეთებ. ეს კი მილი, რომელსაც უკეთებ. აი აქ. ცოტა ზევი დაგემაგრებიათ, кай იქნებოდა. კიდევ кай ქვევი და დაამაგრათ. რა საკეთ? რამოცამდე ამის ნახვა აკრძალული რაღაც. ანატომიის გაკვეთილი გქონდა ფაქტიურად. გამარტივებული. მაპატიეთ, მაგრამ მიხვდი ფოკუსს. არა, მიხვდი, ახლა ხიარული ნომერი ამეთქი. ჩარდო, რამდენად ხიარული არის ახლა სცენაზე ეს არის. აჯობებ და მართლა ცოტა ზევი დაგემაგრებინათ. რა თქმა უნდა, არ ასეთი. მაინდა მაინც იქ რატო დაუმაგრე ეს წყლის გაზმოსაშვა ეხლა ხდები. ზა ეს. ბავშვებს რა უხრათ? გაგვიცანით? ელზა საგენ. აკრა დაქტია. ნათაბათიაში რა გჭირს? აქ რაღაც გაქვს. რას უშვებ, რაღაცო? What? Can I get go to Japan? ეგ აღარ გიშველის ახლა. თქვენ გაქვთ 3 არა სამწუხაროდ ვერ გადახვედით შემდეგ ტურში. რა არ მოგეწოდოთ ამ ცეკვაში ეს ეს სიმკაცრე რა იცი მიძგებ ადამიანს. რამდენი ხანი ატრიალებ და ცოტა ეს. მოდი. მე ვარ მადონა კონცელიძე 15 წლის. საიდან? აჭარა, კერძოდ ქედა. რამ ჩამოგიყვანა ქედაგან მადონა? მაქვს სიმღერის ნიჭი და სურს რომ გამოვავინო ეს ნიჭი. პატარა ხარ. პატარა ვარ, პატარა. მომა ხელისგულზე გადარა. გაიზდები. გაიზდები, აბარა. მართლა? ჩემო პატარა. პატარა ხარ. სიყვარულმა ხელისგულზე გადარა. მატარა. გაიზდები, აბარა. ჩემო პატარა. როგორც სიმღერაში იყო, ჯერ პატარა ხარ. გაიზდები, აბარა, მაგრამ ჯერ არ ხარ მზად. ო, ჩამატა ტექსტში. გაეგრეა ტექსტში. ჯერ არ ხარ მზად არის ტექსტში. სამწუხაროდ არა. მე ციტყვი არას. გამი არა. ვერ გადახვედით შემდეგ ტურში. პატარა ხარ. აბარა, რა ტექსტი არის? აი, ვიღაცა ხო ჯდება და ესეც სიმღერებს წერს. ჩემო პატარა.